farmer and a teacher. თქვენ 29 წლისამ დაიწყეთ ამის კვლევაძიება. მე ვისაც შევხვედრი 23-24 წლისამ. მე ვისაც შევხვედრი ვარ მაგ ასაკში მოთხოვნილება არა აქვს. აი ისინი კმაყოფილდებიან იმით, რომ მივა მღვდელთან, სანთელს დაანთებს და ეს გადარჩენილია. თავიდან ცოტა გულუკვილო თუდგებოდი ამ საკითხებს და ცოტა მეამიტურად და კონკრეტულად რას რომ ასეთი წარმოდგენა მქონდა რატომღაც რომ აი მღვდლები ვინც არიან ბევრს სწამს ამისა რომ უნდა იყოს მღვდელი და მოდი იქნებ მე მივაწოდო ინფორმაცია რომ შემდგომ ერთად გავაანალიზოთ გამოწვევით შევისწავლოთ და ეს მღვდელი თუ არის და ღმერთს ემსახურება ერთად ერთობლივი ცხადებით უფრო წინ წავიწევით და აი ამ კუთხით გამოსწორდება მეთქი თუმცა ეს მეამიტურია ასდას. იმიტომ რომ მე მქონდა მღვდელთანაც საუბარი, პირადი საუბარი, ესე Facebook-ით საუბარი. ამათან არაფერი არ გამოდის რა. აი თუ მართლა ეხლა ვიღაცა ძალიან უკურცფელი იყოს, მე ამის ეხლა მე არ შემხვდრია ასეთი. გამოდის რომ უფრო სწორია თვითონ ადამიანებს ისე მიაწოთ ინფორმაცია, ესე რაღაცა ჩაუტყვა რომ აი გონებას რომ მოხდება და მე თვითონ დაიწყოს ამის შესწავლა. აი მე პირადად სანამ ხელმეორედ მიუბრუნდებოდი საფთო წელს ეხლა ადრე 16 წლის თუ 15-ის რო ვიყავი ინდურს წავიკითხე ახალი აღთქმის წერილები ეს ახალი აღთქმა ფსალმუნები აწერია მგონი ბაპტისტური ორგანიზაციის გამოცემა იყო რედაქტორი მაქს მაქს ვიცი მაქს მეც ეს ახაც რუგლაშვილი დიახ დიახ აი იმ დროს რო წავიკითხე ახლა ეს წიგნი შემთხვევით დედაჩემის ბიბლიოთეკაში აქა წიგნებში ვნახე და დამაინტერესა რა ახალ აღთქმაზეა საუბარი და დავიწყე ისი კითხვა და სწორედ აი აქედან პირველად ну манамде მქონდა ინფორმაცია იესო ქრისტეზე რომ აი ეს ფილმებით ჯვარზე გააკრეს მაგრამ იქიდან თემშვინიერი ცნობები იჩენს თავს ვიდრე სულიერად რო გაцоცხდე აი ამ ფილმებს ეს დანიშნულება არ აქვს უკვე საფთო წერილიდან ამ ახალი აღთქმის წერილებიდან ესე იგი სახარება რო წავიკითხე ეს პირველი მეორე მესამე მეოთხეც წავიკითხე ჯერ ცოტა იყოს გამიკვირდა რომ ესე იგი წავიკითხე პირველი კი ბატონო წავიკითხე იქ ძალიან დიდი გავლენა მოახდინა იესო ქრისტეს სიტყვებმა ჩემზე. ნუ გადავედი ლუკაზე, მარკოზე და ცოტა იყოს გამიკვირდა, რატო არის ეს თითქოს ერთნაირები, აი რაში ჭირდებოდათ რომ ეს ერთნაირად დაეწერათ მეთქი. თან რაღაც განსხვავებებიც იყო და იმ განსხვავებებს ჩავებღაუჭე რომ რაღაცა უფრო ერთმანეთს რომ ავსებდა. თან გამიკვირდა რატო იყო ეს ერთნაირები დაახლოებით. შემდგომ იოანეს სახარება კიდე ცოტა სხვანაირად იყო დაწერილი და იქ აი ამ წერილებიდან გავიცანი იესო ქრისტე და როდესაც საუბრობდა რობისაც ჩემის წამს მე მას აღვადგენ უკანასკნელ დღესო და ეხლა მე არც პატარა ვიყავი სიკვდილიც ვიცოდი რომ არსებობს ეს ხო ჩვეულებრივი ამბავია სოფელში რომ ჩამოატარებდნენ ხოლმე გარდაცვლილის კუბოს გული მიწუხდებოდა ხოლმე ამას რო ხედავდი და აი ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ჩემზე აი ამან და უკვე შემდგომ გავიზარდე კიდე მომემატაცდები და პირდაპირ აი ამ მართლმადიდებლურ ორგანიზაციაში შევედი აი ამ ტერმინოლოგიის ამსახურება იყო რომ ესენიც მართლმადიდებლური ორგანიზაცია იყენებს ბიბლიურ ტერმინოლოგიას ბიბლიურ სიუჟეტებს ხა პატარა ბავშვისთვის ვისაც არ აყავს მასწავლებელი თულია გაარჩიოს ხო არავის ჩემთვის არასოდეს არ უთქვია რომ აი ეს არ არის ძორი და აგერ ისევ საფთო წერის მიუბრუნდი და ასე შემდეგ და ეხლა უყურეთ ჩემ შემთხვევაში რა იყო როდესაც გადავედი ესე პირდაპირ შევედი ამ მართლმადიდებლურ ორგანიზაციაში ეს მეგონა სწორი და თავს დამშვიდებულად გძნობდი ამ ხრივ იმიტომ რომ ბიბლიასთან იმის მერე არ მივსულარ ისე აი ხარბად რო დავწაფებოდი და ასე შემდეგ. მე მეგონა რომ ეს მართლმადიდებლობა სწორია, მე სწორ გზაზე ვდგავარ და ამ თავ დამშვიდებული რადგან ვიყავი ბიბლიასთან აღარ მივსულარ. მე მეგონა რომ საჭირო აღარ იყო ეს. და ასევე წარმოდგენა მქონდა ისეთი რომ აი ეს საფთო წერილი დაწერა სწორედ მართლმადიდებლურმა ორგანიზაციამ ადრე ამათმა წინაპრებმა დააწერეს მოციქულებმა ესე იგი მე იქიდან გადმოვიდა აქეთ და აგერ ამათაც აქვთ ბიბლია და ეხლა რატო უნდა გქონდეთ ისეთი წიგნი რომელიც ამათ ამხელს ხო
და აი ესე თავ დამშვიდებული რომ ვიყავი, ამიტომ აღარ წავედი წინ, აღარ დავიწყე კვლევა, ციება, ასე შემდეგ ეს ყველაფერი და აი უკვე მე რომ გავიზარდე და დავიწყე თვითონ მართლმადიდებლობის შესწავლა და აი იქიდან გადავედი და შემდეგ მივედი საღვთო და საინტერესო ეხლა რა არის ამ ხრივ ხა მე ამას იმიტომ ვიცახი რომ არიან მართლმადიდებლობაშიც ისეთი ადამიანები რომლებიც შესაძლებელია რომ აი ასეთ მდგომარეობაში იყვნენ რომ მათაც ეს ორგანიზაცია ჰგონიათ აი ეს ეკლესია რომელ ეკლესიაზეც არის საუბარი საღვთო წერილში თავ დამშვიდებულები არიან და აქედან გამომდინარე ისინი თავს აღარ იტკიებენ ჭყალებში ესე იგი აღარ იტკიებენ რომ ამხელა წიგნი დაჭდნენ და იკითხონ და ისალონ ესე იგი მათ თავიანთი ეს რწმენა ეს ღმერთზე ინფორმაციის მიღება და ეს ყველაფერი ასხვისმგებლობა ჩააბარეს მღვდლეებს თავიანთ თავს კი არა ესე იგი ადამიანები თავიანთ თავზე კი არ გრძნობენ ასხვისმგებლობას რომ მე ვარ ასხვისმგებელი არამედ აი მღვდელია ასხვისმგებელი და თუ მან შემაცდინა მას მოეთხოვება ასოფიო მაგრამ სინამდვილეში ეს ასე ხო არ არის არა შეიძლება ხა პატარა ბავში თუნდაც 15 წლამდე რა რაღაცა იმით შეახტინო ის შეიყვანო და რაღაცა კიდე სხვა საკითხია მაგრამ უკვე როცა იზრდები და ხარ 20 23 40 და რა ვიცი 60 წლის იქ უკვე ვერ გამართლებ თავს იმით რომ აი ამ ეკლესიამ ესე იგი რომელიღაცა ორგანიზაციამ ეკლესიებს ვეძახენ ესე იგი თავი ამ თავს აი ამას შემაცდინაო და ეხლა მე როდესაც ეს ყველაფერი ჩემს თავში დავალაგე კარგად გამოვიდა რა რომ მართლმადიდებლურ ორგანიზაციაში არიან ისეთი მღვდლები და ასევე მრევშიც შეიძლება იყვნენ ისეთები რომლებაც იციან რომ მართლმადიდებლური სწავლება არ შეესაბამება საღვთო წერილის სწავლებას თუმცა გამორჩენის გამორჩებიან ამ ორგანიზაციაში და ამ ადამიანებს სინამდვილეში რწმენა არ აქვს ესე იგი მათ ღმერთისაც არ ასწამთ აი რეალურად ცოცხალი ღმერთი რო არსებობს ამათ ამის რწმენა რო ჰქონდეთ მაშინ მინიმუმ შეეშინდებოდათ მაინც და თუ არ ილაპარაკებდნენ იმაზე რომ ართმადიდებლობა არასწორია მინიმუმ გამოერიდებოდნენ მაინც და ინდივიდუალური ქრისტიანები იქნებოდნენ როგორც მინიმუმ თუმცა მე ხა ჩვენ ყველანი ხედავთ რომ ამდენი მოხდება უფრო და უფრო იზრდება ეს უზარმაზარ რაღაცა სპილოს დაიმსგავსა ჭიანჭველი და გაიზარდა ესო კომუნისტების უკვე ბოლო წლები რო იყო იქიდან დაიწყო ნელა-ნელა და ეხლა უკვე სპილოთ არის გადაცული და ამაში ვინდენი პურის მჭამელია თავმოყრილი მოხდლები იქ სტიქაროსნებიც იქ ამ გალობლებსაც ფულს უხდიან ზოგს დღეში 20 ლარს უხდიან ზოგს ხუთლარს უხდიან გალობენ და ასე შემდეგ ესე იგი იმხელა ბიუროკრატიული აპარატი შეიქმნა უკვე საარსებო წყაროთ არის გახდილი აი ეს ცრუწმენა რაც ყველაზე სამწუხაროა იესო ქრისტეს სახელი არის გამოყენებული და ესე იგი არის ერთი ფენა რომელმაც იციან რომ ეს არასწორია მაგრამ მაინც არიან იმის გამო რომ იქ საარსებო რაღაცა წყარო ქონდეთ და მეორე მღვდლებს პატივი რო ქონდეთ და ეს სიამოვნებთ ასე ვთქვათ. მეორე ფენა არის ისეთი ფენა რომლებიც აი გუწრფელი მრევლია ასევე მღვდლებს შორისაც ალბათ იქნებიან გუწრფელი მღვდლები აი ეს მეორე ფენა. მესამე ფენა არის ის აი სულ არ აინტერესებთ და უბრალოდ მღვდლის ინსტრუქციებს ასრულებენ ხატებიც აქვთ აი როგორ ვთქვა აი ღმერთთან რომ ჩათვლა გააკეთო ასე ვთქვათ რომ აი ღმერთო ხატებიც მქონდა ხელთან აუდიოდი და ჩვეულებრივად ცხოვრობთ ისე იგი ძალიან მიწიერი ცხოვრებით ამ შემთხვევაში მესამე ფენა ასე ვთქვათ აი ამაშია გაერთიანებული და ამ შემთხვევაში პირადად მე ახლა რომ მქონდა ურთიერთობა აი ამ ხალხთან იგი სამივე კატეგორიასთან მქონდა ურთიერთობა აი მეორე კატეგორიასთან მუშაობა ამართლებს სხვადასხვა აი უფრო შეიძლება რომ რაღაცა დაიჭირო კარგი გაგებით აი ანკეს რო გადააგდებ ტბაში და თევზი რო წამოეგება და რაღაცნაირად უნდა შეინარჩუნო რა ეს მეთევზეობის პრინციპი ხო აქვს გამოყენებული იესო ქრისტესაც ნებადურებად გაქცევ თუ კაცთან ნებადურებად თუ და ეს ერთგვარი ეს პრინციპი დღესაც მოქმედებს აი ვინც უკვე ცოდნეა გაიგო გამოცდილება აქვს უკვე სხვას უზიარებს და მე პირადად ისეთი ისამაქვს განცდა რომ აი მხოლოდ აი ჩემთვის შევინახო და სხვას არაფერი არ ვთქრა ამაზე ვერ მომისვენებ
მართლა ვერ მოვისვენე, თუ რა სხვასაც არ უთხრა. მეორე საკითხია, დაიჯერებს არ დაიჯერებს ეს ადამიანები დღეს რომ ხდები არიან უმრავლესობა მოჭიდებულნი არიან იმ რაღაცა ხავს საიდანაც იკვებებიან. აი ზოგს შეიძლება დღეში კონდეს შემოსავლი თქვა 20 ლარი 30 ლარი არიან უფრო გასუქებული მხდლები, ვისაც უფრო მეტი შემოსავალი აქვს. ეხლა რო გაიზარდა ეს ბიუროკრატიული აპარატი, ყველას ერთნაირი შემოსავალი არ აქვს. ზოგი არის ძალიან გაძვაწავებული მხდელი, ცოტა აქვს შემოსავალი, შეიძლება 10 ლარი კონდეს დღეში. თუმცა აი ამის გამო ყიდიან რეალურად ყიდიან რწმენას. თვითონ და რაც აწყობთ მრევლს, იმას უკითხავენ და რაც არ აწყობთ, იმას არ უკითხავენ მრევლს. ვისაც არ აინტერესებს იმას ვერაფერს ვერ გააგებინებ ხა, თუ ინტერესი არ აქვს ადამიანს და თვითონ არ იგრძნოს რომ რეალურად ჭირდება მინიმუმ ასე ვთქვათ, არ ანგარებით თემით, არამედ ჭირდება ყველა ადამიანს იესო ქრისტეში. იმიტომ რომ ყველა ადამიანი არის განწირული თავისი ცხოვრების გამო, ესე იგი განწირულია სიკვდილისათვის და აი ეს სიკვდილის შიში, როგორც მინიმუმ ესე იგი სიკვდილის შიში თუ არ შემოვიდა განცდაში, აზრი არ აქვს იმის ძახილს, რომ აი მოწმუნე უნდა იყო და ეხლა ეს მოწმუნეობა ბევრ ადამიანში აღიქმება როგორც რაღაცა რელიგიურობად, ვიღაცად გააზ მოცულობს, არიცის ვისელო მოცულობს, ეს რიტუალური მოცობის ხო არსებობს აი ამ მუსულმანობაში, არსებობს მართლმადიდებლობაში, კათოლიკობაში და აი ამ ყველაფერს უყურებენ, აი ძალიან ზერილეთ აღიქვამენ და თითქოს მათში ეს რიგითი მოწმუნეები ვინც არიან რელიგიური ორგანიზაციის წევრები ასე ვთქვათ აღიქმებიან როგორც აი ძალიან საწყალი დებილი ხალხი და არ მოწონთ მოკლედ აი ეს და როდესაც ესაუბრები მოწმუნეობაზე მათ თავში ეს მოწმუნეობა ასოცირდება აი ამ ცოტარიყოს გამოთაყვანებულ ხალხთან რა აი იმ რელიგიური ნარკოტიკით გაბრუებულ ხალხთან რომელი ნარკოტიკითაც აბრუებენ ეს რელიგიური ორგანიზაციები. იქით ისლამური ორგანიზაცია იქნება, ბუდისტური ორგანიზაცია, აქეთ მართლმადიდებლური და ასე შემდეგ და ურჩევნიათ ამ ადამიანებს იცხოვრონ რაღაცა დროებით, რო გაატარონ არაფერი არ მოიკლონ. თავად შიგვე არ აქვთ მოთხოვნილება სიცოცხლისა. ანუ რა გაგებით? არა ამ დროებით სიცოცხლისა, რა თქმა უნდა დროებით სიცოცხლის მოთხოვნილება აქვს და უფრო დიდი ხანის უნდა იცოცხლონ, წამლებს იღებენ იმისათვის რომ უფრო დიდ ხანს იცოცხლონ და მოესმონ შვილი შვილებს, შვილთა შვილებს, უნდათ რეალურად სიცოცხლე. თუმცა ეს არ აქვს გააზრებული რომ ის შენ კარგია რომ გინდა სიცოცხლე, მაგრამ მაინც ხომ მოკვდები. და უკვე ეს სიკვდილის საზარელი შიში არ შემოდის და ადამიანებში ისეა ეს გამჭდარი რომ თითქოს ეს იყოს აი ძალიან ჩვეულებრივი ამბავი რომ აი ყველა მოგდებით, ყველა იქით მიდის, მეც ერთ-ერთი მგანი ვარ და სადაც სხვა იქაც მე. აი ეს პრინციპი მოქმედებს, ეს არის ძალიან სამწუხარო რეალობა ეს დღევანდელობაში რაც ხდება. იცით რა არის ახლა ერთი არ უდესაც ადამიანს უნდა აგება იმის აი რატომ ცოცხლობს, რატო არსებობს. რაღაც ალბათ შეიძლება სხვადასხვანაირი მიდგომებიც არის საჭირო. აი ყველა ადამიანთან ხო არსებობს რაღაც ადამიანთან ტიპები, რომლებსაც სხვადასხვაგვარი მიდგომა უნდათ. ამ დროს ახლა ყველა ადამიანი არის ინდივიდუალური, ყველა ადამიანს ინდივიდუალური ცხოვრების გამოცდილება აქვს და ის ადამიანი შენთან თუ არ გაიხსნა, არ გადმოგილაგა თავისი რაღაცა შინაგანი და აი ამ კუთხითაც უნდა მიუდგე ალბათ ეს ინდივიდუალურია და ამიტომაც თულია რომ ყველა ადამიანს ერთნაირი საზომით ესაუბრო. და ეს ახლა შესწავლასაც საჭიროებს გამოცდილებაც უნდა ამას ადამიანთან, ესე იგი ადამიანებთან ურთიერთობასაც უნდა გამოცდილება და ძალიან მრავალმხრივი სამუშაო აი ამ კუთხით. პირადად ჩემთვის ძალიან დიდი პრიზი რაც მომცა რეზო ბაქრაძემ, ეს იყო აი ეს სიტყვები, რომ ეს სამღვდელო ინსტიტუტიო გაუქმებულიაო და ეხლა მე ამ მოხდლებზე ძალიან ესეთი დიდი წარმოდგენები მქონდა და აი ამან დამაფიქრა უცბად, რომ თუ სამღვდელო ინსტიტუტი გაუქმებულია, მაშინ ან ეს ზიარება რაღა, ეს ნათლობა მღვდელი ატარებს რაღა, ეს რიტუალები რაღა, მაშინ თუ ეს ყველაფერი არარაობა და ასე შემდეგ და ჩამეფუშა უცბად ეს, ანუ ამ გაგებით
რომ დამეჯერებინა, ეს ესე იგი პირდაპირ აპრიორი რომ დამეჯერებინა, რომ სამხედრო ინსტიტუტი გაუქმებულია, მაშასაც ადამიანი ყველაფერი იფუშება და რაღამ ჩება მე დავფიქრდი ამაზე. და სწორედ ეს ხო ძალიან დიდი ბიძგი რომ მივსულიყავი საფრთხე წინდა და იქიდან გამეგრუნქვე ყველაფერი ესე. რატომ არის გაუქმებული, რა უნდა გავაკეთოთ ახლა ჩვენ? და ახლა პირადად ჩემი გამოცდილებიდან, ეს გამოცდილება მაქვს. მაგრამ ყველა ადამიანს ალბათ ეს გამოცდილება ვერ მიუდგება. ზოგს ალბათ მიუდგება ახლა. ესე იგი, მე ისეთ თქვა მინდა რომ აი ეს ჩემი გამოცდილება, აი კონკრეტულად აი ეს, შეიძლება ერთ ადამიანს, ორ ადამიანს, აი სხვას გამოადგეს. მაგრამ არსებობენ ისეთი ადამიანები, რომელთა ის წერტილებით სადაც უნდა მოარდა, განსხვავებულებია. აი განსხვავებული გზით უნდა მივიდეს საფრთხეზე. თუმცა იესო ქრისტესთან მისასვლელი ერთადერთი გზა არსებობს, ეს არის საფრთხეზეიდან იღებული ინფორმაცია, ხო? და თავად უკვე იესო ქრისტე არის ერთადერთი გზა ჩვენს ზეციერ მამასთან მისასვლელი. და ამაზე ალბათ ახლა ცოტა ისეთი მუშაობა საჭირო რომ აი მაგალითად თქვენ, ხო? თქვენს თქვენებური გამოცდილება გაქვთ ცხოვრებისეული ადამიანთა ურთიერთობის, მე ვთქვათ, ჩემებური, ვთქვათ, სხვას თავისებური იქნება და ურთიერთ შეჯერებით, რაღაცა საუბრით და ასე შემდეგ, უფრო მეტის გაკეთება შეიძლება ერთობლივად გუნდური პრინციპით და არა სათითაოდ ახლა თუ რეალურად ორი ადამიანი მაინც დგას ერთ აზრზე, ორი ადამიანი მაინც არის ქრისტიანი და ორივეს უყვარს იესო ქრისტე, ორივე სწავლობს საფრთხეზე და ერთ პლატფორმაზე დგანან, ეს ორი ადამიანი ერთად უნდა იყოს, ერთად უნდა დაილაპარაკონ, გაუზიანონ ერთმანეთს და თუ აღმოჩნდება რომ ეს ორივე ადამიანი ერთ პლატფორმაზეა, შესაბამისად შეუძლებელია ეს ორი ადამიანი დაშორდეს ერთმანეთს და ერთ იქით წავიდეს, მეორე აქეთ ეხლა ეს გაყოფა ღმერთისგან არ არის. აი ადრე ხო იყო ეს რაღაცა კახეთქილებები, თუნდაც ავიღოთ ეს დენომინაციები რო არსებობს. ბევრი მათგანი არასურ გზაზე იმთავითვე დგას, თუმცა შიგნითვე არის ეს რაღაცა შუღლი ლიდერობისთვის. და გარკვეულ რაღაცა პატივს განიცდიან, რაღაცა სურვილი უჩნდებათ ხოლმე ადამიანებს, რომ აი მე უფრო მეტი უნდა ფარაკო, აი მე მეტ ამიკარით დაში, მე უფრო ბევრი ვისწავლე. და აი აქედან გამომდინარე თავად ის დენომინაციებიც კი იხლიჩება ხოლმე, იყოფა, ზოგი იქით მიდის, ზოგი აქეთ, მე ერთმანეთს კარგ შემთხვევაში არ ლანძღავენ, ცუდ შემთხვევაში ლანძღავენ ხოლმე ერთმანეთს. და ესეც არასწორია, რომ თუ კი არსებობენ ეს ნამდვილი ქრისტიანები და გაუზიარებენ ერთმანეთს თავიანთ გამოცდილებას, თავიანთ აზრებს, იმ აზრებს, რა აზრებს მიიღეს საფრთხეზეიდან. ნუ საკუთარი აზრი ახლა ეგეთი რაღაცა არ არსებობს. ერთია შენ უჯერებ, არ უჯერებ, ხო? და ეს ადამიანები, ეს ქრისტიანები ჯობია რომ ერთად იყვნენ და ერთად იმუშაონ. ზოგადად ვისაც როგორი ნიჭი აქვს, ესე იგი, რის ნიჭი აქვს. და ეს უფრო უკეთესი იქნება. გამიგეთი მედია. კი, ძალიან, ძალიან კარგად ჩამოაყალიბეთ. იცით რა არის, აი რაც საფრთხეზეა, აი კარგად აი ჩავუჯექი შესავლა თავს, როგორც შევძელი და შემაძლებინა ღმერთმა და აი ახლაც კიდევ და კიდევ სულ ვკითხულობ, იმიტომ რომ არ მინდა რაღაცა დამავიწყდეს. ეხლა ჩვენი გონება ისეთია, რომ რაღაცას წაიკითხავ, დაგაინტერესებს, იფიქრებ, გავა რამდენიმე კვირა და ის შეიძლება უცბად დაგავიწყდეს. და ამიტომაც კარგია რომ კვლავ და კვლავ რომ მიუბრუნდები, თითქოს რაღაცა ახალი აღმოაჩინე კიდე, უფრო სხვანაირი კუთხით შეხედა, უფრო მეტი შემოდის ინფორმაციულ და ასევე წმენაში უფრო გამაგრებს. ესე იგი, ეს საფრთხეზეა მომცა ერთადერთი სწორი წარმოდგენა პირადად ჩემს ცხოვრებაზე. ზოგადად აი ამ სამყაროზე, არ მხოლოდ საქართველოსზე, არამედ ზოგადად აი ამ დედამიწაზე, სიცოცხლეზე, ხო, მათ საქართველო ხო არ არის რაღაცა ვიწრო კუთხით მიუდგე და რაღაცა კაცობრიობის ცხოვრებას და ძალიან კარგად აღწერს აი ამ ყველაფერს, იგი ჩვენს ცოდვათ დაცემულ ბუნებას და მთლიანად აი ამ ცოდვათ დაცემული დედამიწის ცხოვრებას. და უკვე აი ამ კუთხით რო შევხედე, ისე იგი წარმომიდგა ის რეალობა,
რეალობა წარმოიდგა, რაც არის. და ეს რეალობა რომ მივიღე მე, რომ ეს ასეთია და მას მე ვერ შევცვლი, რომ ეს სიღარიბეც არსებობს, აქაც არსებობს, ამერიკაშიც არიან ღარიბები, იქაც არიან, აქაც არიან და საბოლოოდ ჩამში მივედი იმ დასკვნამდე, რომ მთავარია შენ თვითონ როგორ ხარ შინაგანად. შენ თვითონ და ის მატერიალური რაცა კეთილდღეობა დავიწუნია. იმიტომ რომ ესეც ცოტა არ იყოს მოჩვენებითია, ხო, ესეც პირობითია, თქვა ეხლა სადილზე ლობიო გექნება, თუ მწვადი გექნება, ხო, ორივე საჭმელია და თუ არა გაკეთება მეტი, ჭამედობიო, ხო, მარტო ლობიო, ან შენ მწვარი კარტოფილი. ადრე ამას ძალიან განვიცდიდი ხოლმე. ახლა სულ არ მაინტერესებს ასეთი რაღაცები. ეს იმდენად ის არის, რა ქვია, პირობითი ცნებებია ეს ბედნიერებას. ადამიანები რომ პოულობენ ზოგი საჭმელში, ზოგი აი ამ ურთიერთობებში, ასე ვთქვა, სექსუალურ ურთიერთობებში, ეს არის სრული ამავება რა, მოკლედ. ამავება რა არის, რომ აი ქარისტე ეგლესიასთან ციკლში ძალიან კარგად არის ახლა ეს წარმოჩენილი, ქარის დევნა რა, ესე რომ დაედევნები და ხელს ვერ შეახეთ მაინც, აი ბოლომდე ვერ დაიკმაყოფილებ შენს რაღაცა მუცლის სურვილებს, სექსუალურ სურვილებს, თუნდაც გონებრივ სურვილებს, აი ინტელექტუალურ სურვილებს, როდესაც აი ციგნებს კითხულობ, კიდე კიდა მეტი ისწავლო, კიდე კიდა და მომაკონდა ილია ჭავჭავაძის ერთ-ერთი პერსონაჟი კაცი ადამიანში, ეს ლუარსავ თათქარიძე, რომელიც ადამიანს ადარებს ძირ გავარდნილ ქვევს. და სხვათაშორის ჭავჭავაძემ ძალიან კარგად აღწერა ცოდვათ დაცემული ადამიანის ბუნება, რომ რეალურად მართლაც ასეა, ესე იგი ძირ გავარდნილი ქვევრია, მაგრამ არა ლუარსაბისეული გაგებით, რომ ეს ლუარსაბი წინ ვერ წავიდა და იგი დარჩა იმ ძირ გავარდნილ ქვევრად, რათაც დასახა თავი. კი ბატონო, ასეთები ჩვენ ვართ, იმიტომ რომ რაც არ უნდა ვჭამოთ, ვსვათ, წყალი მაგალითად, როგორც იესო ეუბნება სამარიელ დედაკაცს, რომ ამჭიდან ვინც დალევსო, კვლავ მოსყუდებაო. აი ხოლო ვისაც მე მივცემო აი ამ წყალსო, მას აღარასოდეს აღარ მოსყუდებაო. და ლუარსაბი რო ამბობს ძირ გავარდნილი ქვევრიაო, მართლაც ასეა, ხო, აი სხვა ამ წყალს დაიკმაყოფილებ, მერე კიდევ უნდა ჩააყარო, თუნდაც აი ეს ასე სექსუალური სურვილები დაიკმაყოფილე, მერე კიდე კიდება ინტელექტუალური, თქვათაც აი კითხე ერთი წიგნი, მორჩი გაიაზრე, მოგეწონა, აღფრთოვანებული ხარ, ანუ ფილმს უყურე, აღფრთოვანდი რაღაცა, მაგრამ მერე კიდე კიდება სხვას უყურო, თქვათ დაიღალე, დაისვენი, მერე კიდე კიდება. ბავშვობაში თამაშობდი ხოლმე აი ამ ვიდეო თამაშებს, ძალიან ჩათრეული ვიყავი აი ამში და გარკვეული დრო რო გავიდა, ესე იგი აი იქაც ასე იყო, იცით რომ აი ერთ თამაშს რომ ბოლომდე დავხურავდი ხოლმე, რაცა მესია მოვნა, თუმცა მე სხვა თამაში მინდებოდა, სხვა თამაში და ეს ზოგადად ციგი დაცემული ადამიანის ბუნებაა, ეს რომ მუდმივად გინდა და გინდა სხვადასხვა რაღაცები, აი თვალს უნდა მაგალითად მე ავტომობილი იყიდე, მე აღარ მოგწონს, ახლა სხვა გინდა, კიდე გინდა და გინდა რომ ჩაიყარო და ჩაიყარო სხვადასხვა კუთხით. და სწორედ აი ამ ქაგებით ძირ გავარდნილი ქვევრი არის ადამიანი, თუმცა ლუარსაბით ამ ძირ გავარდნილობაში კი არ უნდა დავრჩეთ, უნდა მივაკითხოთ აი მეთუნეს, რომელიც შეგვაკეთებს, ესე იგი იესო ქრისტეს უნდა მივაკითხოთ, რომელიც ესე იგი აი ახალ ქვევრს მოზელს ჩვენგან გაგვაცოცხლებს, რომელსაც ძირი არასოდეს არ გაუვარდება. და ეს რო წარმოვიდგინეს ყველაფერი შევაჯერე და აი ძალიან მაგარია, როდესაც რეალისტურად უყურებ უკვე სამყაროს, იგი უყურებ არა შენი ვიწრო გაგებით, ადამიანური გაგებით. ადამიანები ბევრი არიან და 1000 კაციდან 1000-ივეს შეიძლება ქონდეს თავისი წარმოდგენა თავის თავზე და ასევე გარემოზე. ამიტომაც სწორია რომ შევხედოთ ღმერთის თვალიდან, ესე იგი იმ ავტორიტეტის თვალიდან, რომელი ავტორიტეტიც არის შემოსთაი და რომელი ჩვენ თავზე ქვეუბნება სიმართლეს. და ამავე დროს უარსაბივით კი არ ვქტოვებს აი ამ სიმართლეში, რაც ესე იგი აი ამ იმაში, რეალობაში კი არ ვქტოვებს, არამედ გვთავაზობს აქედან გამოსავალს. და ეს არის ძალიან აი დიდი იმედის მომნიჭებელი, რომ იმედი გაქვს, რომ ეს ცხოვრება დასრულდება და შენ აი ამ რწმენით
შენი იმედით და სიყვარულით მიხვალ მამასთან იესო ქრისტეს მეშვეობით და ეს უკვე ახალი ცხოვრების დაწყება, ხელახლა თაბადება და გაიხარეთ გიორგი, ძალიან კარგი მიგნება იყო ეს ქვევრის მაგალითი, ძალიან მომეწონა. გულწრფელი ადამიანებისთვის გარჯა ნამდვილად ხირს და სხვა საქმეა, ვისაც არ უნდა ამის მიღება და იმ თავითვე არა გულწრფელად არის შესული რომელიმე რელიგიურ ორგანიზაციაში, ნუ ის მოისმენს არ მოისმენს, მისთვის აზრი არ აქვს ეს თავისი გადაწყვეტილება, ნუ ყველა ადამიანი თავის გადაწყვეტილებაზე თვითონ აგებს პასუხს. და ადრეც იყვნენ ეს არაგულწრფელი რელიგიური წარმომადგენლები, ესე იგი რელიგიური ლიდერები, თუნდაც დანიელის წიგნიდან რომ ავიღოთ ერთ-ერთი ძალიან ძლიერი მაგალითი, როდესაც მეფე კიროსი მოტყუებული იყო ბელის ქურუმებისგან, იქ ბელის ტაძარი რომ ჰქონდათ აშენებული და ეს ქურუმები მიზან მიმართულად ამ მეფეს ატყუებდნენ, რომ თითქოს ეს ბელი ჭამდა ყოველივე საჭმელს, რომელსაც მიიტანდა ხოლმე მეფე. და ისევ აქ დანიელის წიგნში შესანიშნავად არის გარჩეული რელიგიური ორგანიზაცია, ესე იგი ის რელიგიური ორგანიზაცია, რომელიც მოღვაწეობდა იმ დროინდელ იმპერიაში. და თავად მეფესაც კი, რომელი მეფეც, ეს კიროსი იყო განწყობილი გულწრფელად, მას შეეროდა რომ ეს ბელი იყო ცოცხალი ღმერთი, რომ რეალურად ეს ბელი ქანდაკებას იდგა, რეალურად ცოცხალი იყო, ჭამდა ამ საჭმელს. და ეს ქურუმები, ბელის ქურუმები მიზან მიმართულად ატყუებდნენ. ამ წერილში არის კარგად გარჩეული, რომ არსებობენ, რეალურად არსებობენ, ატყუარა მიზან მიმართულად ატყუარა რელიგიური ლიდერები. ადრეც არსებობდნენ, ახლაც არსებობდნენ. შესაბამისად იმ რელიგიურ ქურუმებსაც ხო ყავდათ ცოლები, შვილები, იმ ცოლებმაც ხო იცოდნენ, რომ ტყუილი იყო ეს ყველაფერი. თუმცა სარგებლის მიზნით, რომ ისინიც იკვებებოდნენ იმ კერპის ტაბლიდან, ასე ვთქვათ, ამის გამო ისინიც დუმდნენ. ნუ თავიანთი მუცლის გამო ისინი ატყუებდნენ როგორც მთელი ამ იმპერიის მოსახლეობას, ასევე თავად მეფესაც კი. და დანიელმა შესანიშნავად ამხილა იქ ნაცარი რომ მოყარა და ნუ მთელი ამბები რაც მოხდა. და ამავე დროს აი ამ მომენტში, აი ამ ამბავში ერთი ძალიან ისეთი ჯგუფის სასწავლებელი რამ არის მოწოდებული ჩვენთვის, რომ მიუხედავად იმისა რომ მეფე, ესე იგი ამხელა იმპერია იყო, ხო, სპარსეთის იმპერია, ამხელა იმპერია, უზარმაზარი იმპერია, აი ამ სპარსეთის იმპერიის მეფემ კიროსმა ირწმუნა ცოცხალი ღმერთის, დანიელმა გაანადგურა ეს ბელის ტაძარი, ასევე თავად ეს ბელი თანგრია, ის ურჩხულის გაანადგურა, რომელიც ყავდათ სპარსეთის იმპერიაში. და ჩვენ აქედან ვიგებთ, რომ მეფე კი მობრუნდა, მაგრამ უკვე ბრბო ის ხალხი, მოსახლეობა თავად მეფეს აუჯანყდა. ესე იგი, დამოკიდებული არ არის თუნდაც მეფის, აი მეფეს რას წამდა, ამაზე არ იყო დამოკიდებული მოსახლეობის რწმენა. ესე იგი, თურმე იქაც თავად მეფე რიგითი ხალხისთვის დიდი ავტორიტეტი არ იყო ამ საკითხში. იმდენად დიდი იყო ეს რელიგიური შიში, ეს რელიგიური ნარკოტიკი, რომლითაც გაბურებულები იყვნენ იმდროინდელი სპარსეთის მოსახლეობა. და ასევე არაფერი არ არის ახლა ახალი, როგორც ეკლესიასტეს წიგში არის ჩაწერილი, დღესაც მსგავსი მდგომარეობა, უბრალოდ სხვანაირი გარემოა, დღეს უფრო ეს განვითარებულია ტექნოლოგიები, მაგრამ ადამიანის ნაცნობი ბუნება არ შეცვლილა ახლა ამ კუთხით. უფრო და უფრო უკან და უკან მიდის ადამიანი, რაც ესე იგი დაიბადა ადამი, ადამი უფრო კარგ მდგომარეობაში იყო ედენის ბაღიდან, როდესაც გამოდევნილ იქნა ის და მისი ცოლი, აი ისინი იმ დროს უფრო კარგ მდგომარეობაში იყვნენ. რა გაგებით ვიცახი, რომ მათ ჯერ ერთი იგემეს რა იყო ის მარადიული სიცოცხლე და ის მდგომარეობა, ჰქონდათ ესე იგი განცდილი, ასევე იგემეს რა არის ეს ცოტათ დაცემული ბუნება და ისინი რეალურად განიცდიდნენ და აი მათ შვილები, მათ უფრო ჰქონდათ ეს რწმენა, რომ არსებობს ჯერ ერთი ცოცხალი ღმერთი. ნუ აბელმა ეს ძალიან კარგად გაიგო.
და შემდგომ რწმენის პიროვნებები, ვინც იყვნენ ენოქი, ნოეს და სხვები, უკვე შემდგომ და შემდგომ ისინი უფრო მაღლა იდგნენ, ვიდრე დღევანდელი ადამიანები დგანან ცნობიერების თვალსაზრისით. ისინი უფრო განვითარებულები იყვნენ რეალურად და არა დღევანდელი რიგითი მოსახლეობა. დღეს ერთი შეხედვით იბატონო, ეს ტექნოლოგიები განვითარდა, ეხლა მე პირადად ტრაქტორი მყავს, ამუშავებ, ვიცას, ადრე არ ყავდათ ტრაქტორი, ხარებით ამუშავებდნენ, ასაც ცხენებით, თანიც არ უვარგოდათ, გაძლიერებული იყო მიზაზე მუშაობა, იქ ძირითადად სოფლის მეურნეობა იყო იმ დროს შემოსავალი. დღეს უფრო მეტად ეს ტექნოლოგიები დაიხვეწა სათბურებში მოყავთ ძალიან ბევრი რამ, ასევე ტრაქტორები ხნავენ, მექანიზაციით ხდება ესე იგი. ამ კუთხით განვითარდა ბევრი რამ და ეს პირადად ჩემთვის არის ძალიან კარგი. და შეიძლება შეგრძნებაში შემომივიდეს, რომ აი მე უფრო განვითარებული ვარ, ვიდრე თქვა განვითარებული იყო თუნდაც ენოქი. სიტყვაზე ვთქვა, ან აბელი, ხო, აბელს არ ჰქონდა ტელეფონი. სიტყვაზე ვთქვა, თუმას არც ჭირდებოდა ვისთან უნდა ელაპარაკა, ხო, აგერ დედაც ჰყავდა, მამაც, ძმაც ჰყავდა და პირდაპირი კონტაქტი ჰქონდათ. და უცბად ელექტროენერგია რომ გამოირთოს დღევანდელი საზოგადოება, 21 საუკუნის საზოგადოება შეიძლება სული ამ სიტყვის მნიშვნელობით. რეალურად გაგიჟდება და რა თქმა უნდა ეს არამც არ არის პროგრესის ნიშანი. აი ამაშია საქმე, ეს ილუზიაში არ უნდა შევიდეს ადამიანი იმ გაგებით, რომ აი დღეს 21 საუკუნეა, ბევრი რაღაცა არსებობს და არ იქნება და ჩვენ მაგრებიოთ, ვიდრე თქვა პავლე მოციქული იყო განვითარებული, ესე იგი იმ დროს თუნდაც არა პავლე, არამედ რიგითი ხალხი, ხო, რომლებიც ისეთ საქმიანობას ეწეოდნენ. ჩვეულებრივი საქმიანობები იყო, ხო, ვთქვათ, მეკარეობა იყო, იქ მეთუნეობა იყო და ასე შემდეგ, ხო, რიგითი ხელოსნები. იმდროინდელი ადამიანები უფრო განვითარებულები იყვნენ, ვიდრე დღევანდელი და მე რომ წავიკითხე ძველ ბაბილონში არსებობდა, ხო, იქაც ეს მწერლობა არსებობდა, ერთმანეთს უძამდნენ ხოლმე წერილებს, ახერში ჩამივარდა ჰამურაბის კანონების კრებული, ერთ-ერთ ბიბლიოთეკაში მოვიციე და აი ამ კრებულს თან ართული ჰქონდა ის წერილები, რომელიც წერილებიც აღმოაჩინეს იმ არქივში, რომელ არქივშიც ეს ჰამურაბის კანონები იყო შენახული. და რო კითხულობდი აი ამ ირადი ხასიათის წერილებს, ესე იგი რიგითი ადამიანები ერთმანეთს რა წერილებს წერდნენ. აი ეს აწერილი ისეთი ნააზრევია, აი ერთი შეყარებული ბიჭი თავის სატრფოს წერდა წერილს და ისეთი წერილია წერილი, რომ აი გამიგვირდა რა, აი დღეს არ შეიძლება დღევანდელმა ადამიანმა დააწეროს ესე, იმიტომ რომ დღეს არ წამიკითხია მსგავსი წერილი. იმდენად რაცა მიმზიდველი წერილი იყო ეს სასიყვარულო, იმდენად მომეწონა, ასევე იქ იყო მონის წერილი. თავისმა ბატონმა ამ მონას გაატანა ზეთი გასაკეთებს და მოხდა ისე, რომ დაესხნენ ამას ყაჩავები, მოპარეს მოსტაცეს ეს ზეთი და ამ მონას დააბრალეს ქურდობა, ჩააგდეს მგონი ორი თვით საპყრობილეში და ეს მონა თავის ბატონს წერდა ისეთ წერილს, რომ აი გავოგნდი რა, რომ შეიძლება აი ესეთი ურთიერთობები იყო თავად მონასა და ბატონს შორის. ასევე იქ იყო რაღაცა პოლიტიკური ხასიათის წერილები და სხვადასხვა ხასიათის წერილები. უბრალოდ ამით იმის თქმა მინდა, რომ სულებით არ ნიშნავს რაღაცა ამ ეპოქაში შემოსვლა, ესე იგი ტექნოლოგიების ეპოქაში შემოსვლა სულებით არ ნიშნავს იმას, რომ დღევანდე 21 საუკუნის ადამიანები უფრო განვითარებულები არიან ვიდრე პირველი საუკუნის ადამიანები და ამით არ უნდა მოვიტყუოთ ჩვენ თავი. თუნდაც ნაბუქოდონოსორის დროს, ეხლა ნაბუქოდონოსორი რომ გამოვიდა, შეხედა თავის აი ამ ქვეყანას და ესე იგი დიდი იმით იყო აღტკინებული სიამაყით, რომ აი როგორ ავაშენებს ქვეყანაო და ასე შემდეგ, და მე ღმერთმა რო ასწავლებს რა ვინ იყო რეალურად ბრძანებელი და ვინ მისცა მას მეფობა. თუნდაც ნაბუქოდონოსორის დროს ამკაც ხო ეგონა, რომ მაგარი ქვეყანა ჰქონდა. სინამდვილეში დღევანდელი გადასახედიდან დღევანდელი
ეპოქა, რა თქმა უნდა, ჯობია ნაბუქოდონოსორის დროინდელ ეპოქას, იმიტომ რომ ღმერთმა ჩვენ უფრო მეტი სიკეთე მოგვცა აი ამ კუთხით. აი თავად იმ კუთხითაც ჩვენ უფრო მეტი სიკეთე მოგვცა, რომ ჩვენ, აი პირადად მე, თქვენ და ყველას, ხო? ვისაც გვაინტერესებს, ჩვენ გვაქვს მთელი 66 წიგნის საღვთო წერილის საღვთო წერილში შემავალი მთელი 66 წიგნი, რომელიც იგნებიც თავად დანიელ წინასწარმეტყველს არ ჰქონდა იმ დროს, როდესაც იგი იმყოფებოდა მეფის კარზე, ხო? და მან იერემიას წიგნიდან შეიტყო ის, რომ 70 წელი უნდა შესრულებოდა იუდეველთა ტყვეობას ბაბილონში და მერე უნდა დაბრუნებულიყვნენ კვლავ იერუსალიმში. იმ დროს მას არ ჰქონდა იოანეს გამოცხადება, არ ჰქონდა ეს სახარებები, რა მოხდებოდა მომავალში, მას ეს სული ინფორმაცია არ ჰქონდა. ალბათ იგი ვერც წარმოიდგინდა, რომ მისივე ჩაწერილი აი ეს ხილვები, რაც ნახა მან და ჩაიწერა, ალბათ არც ექნებოდა წარმოდგენა, რომ ინფორმაცია იმაზე, რომ თავისი ეს ჩაწერილი შევიდოდა ბიბლიის შემადგენლობაში და აი ესეც დიდი იმედის მომიჭებელია პირადად ჩემთვის, იმედს აძლევს იმ კუთხით, რომ თავად დანიელიც იმყოფებოდა ჩვენ დღეში, ისიც სწავლობდა ძველი აღთქმის იმ წერილებს, რომლებიც იმ დროს არსებობდა. თავად დანიელიც იყო რწმენის სფეროში, იყო ასე ვთქვათ, ხო? სწავლობდა საღვთო წერილს და უკვე ჩვენი პრივილეგია ის არის, რომ ჩვენ არამარტო იერემიას წიგნი გვაქვს და მოსეს ხუთი წიგნეული და ის სხვა წიგნები, რომლებიც დანიელს ჰქონდა, არამედ ჩვენ უკვე დანიელის წიგნიც გვაქვს, ასევე გვაქვს უკვე სხვა წინასწარმეტყველთა წიგნები, ასევე ჩვენ გვაქვს უკვე აგერ თავად ეს სახარებები, ეს უკვე ახალი აღთქმის წიგნები და მთელი სურათი იხატება ჩვენს თვალწინ, როდესაც ვეცნობთ მთელ ბიბლიას. ესე იგი, რა იყო წარსულში, რა მდგომარეობაში ვართ ახლა ჩვენ და რა იქნება მომავალში. ჩვენს წინაშე იხატება მთელი ეს სურათი, ბიბლიური სურათი, თუ რა უნდა მოხდეს მომავალში. და დანიელს ეს გაცხადებულად არ ჰქონდა, ესე პირდაპირ გაცხადებულად, და ალბათ ბევრს ფიქრობდა იმ ხილვებზე, რომელი ხილვებიც ღმერთმა ახილვინა მას. აი ჩვენ პირადად, აი მეც ვიმყოფები ძალიან კომფორტულ მდგომარეობაში, თუნდაც იმ ხრივ, რომ მე პირდაპირ მაქვს აგერ პავლეს წერილები, რომლებსაც ვკითხულობ, არ მჭირდება მე პირდაპირ წასვლა სადღაც რომის იმპერიის რომელიღაცა კუნძულში პავლეს მოძებნა, თუმცა ძალიან კარგი იქნებოდა მასთან ურთიერთობა და იმ პერიოდში ცხოვრება, იმ ქრისტიანებს შორის ცხოვრება, რომლებიც მოღვაწეობდნენ პირველ საუკუნეში. თუმცა ამავე დროს დღეს ჩვენ უდიდესი პრივილეგია გვაქვს, რომ ჩვენს წინაშე არის აი ეს სურათი. ესე იგი, დასკვნა ასეთია, რომ ჩვენ ვიმყოფებით, გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში იმ შესაძლებლობების მხრივ, რომელი შესაძლებლობებიც გვაქვს ჩვენ, ვიდრე თქვათ მეორე, მესამე საუკუნეში, თქვათ ან უფრო ადრე, თქვათ 15-ე, 16-ე, ან ცოტა აქეთ, ან ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნეში მცხოვრები ადამიანები იმყოფებოდნენ. ესე იგი, ჩვენ გვაქვს უფრო მეტი შესაძლებლობა იმისა, რომ გავიცნოთ ცოცხალი ღმერთი, უფრო კარგად ჩავუკვირდეთ, უფრო მეტი ვისწავლოთ, ასევე უფრო მეტი ვისწავლოთ ჩვენს მდგომარეობაზე, ჩვენს დაცემულ მდგომარეობაზე უფრო მეტი ინფორმაცია გვქონდეს. აი მაგალითად აბელს არ ჰქონდა საღვთო წერილი, მას ჰქონდა სწორი რწმენა, ესე იგი სწორი ურთიერთობა ჰქონდა ღმერთთან გადმოცემისამებრ, ხო? თავიანთმა მშობლებმა კაენსაც და აბელსაც გადასცეს ინფორმაცია ცოცხალ ღმერთზე, ასევე ისინი რა მდგომარეობაში იმყოფებოდნენ ედემის ბაღში, შემდგომ ისინი რომ გამოიდევნენ ამ მდგომარეობაში ჩაცვიდნენ და აბსოლუტურად ყველაფერს მოუყვებოდნენ. აი ეს ინფორმაცია მათ მიწოდებული ჰქონდათ და აბელი აი ამ ინფორმაციას ჩაეჭიდა და სწორი წმენა ჰქონდა ღმერთისადმი. სამწუხაროდ კაენი ამას ვერ ჩაეჭიდა, არ ჩაეჭიდა, ვერ გაიგო, არ გაიგო, ეს სხვა საკითხია. მას რაღაცა სხვანაირი წარმოდგენა ჰქონდა ღმერთზე, რაღაცა ისეთი რომ თითქოს იგი თავისი რაღაცა საქმით გაამართლებდა ღმერთი და ეს მცდარი შეხედულება იყო. და ახლა რომ შევადაროთ ჩვენი შესაძლებლობა აბელის შესაძლებლობასთან, თუნდაც აი ჩვენ უფრო მეტი შესაძლებლობა გვაქვს ვიდრე აბელს ჰქონდა,
აი კუთხით რომ ჩვენ უფრო მეტი ინფორმაცია გვაქვს. მაგრამ აი თქვენ როგორც თქვით, არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებიც ამას ყურადღებას არ აქცევენ, არ აინტერესებთ. ეს მნიშვნელოვნად არ მიაჩნიათ და აი თქვენ რომ მითხარით რომ მე მისაუბრია ამ ადამიანებთან და მინდა რომ მივაწოდო ეს ინფორმაცია თქვენ ხართ აქეთკენ მომართული, თუმცა როდესაც არ გისმენთ, გიგვირთ აი ამისა. იმიტომ თქვენ უკვე იცით ეს გამოიარეთ ასე შემდეგ. და სამწუხაროდ ადამიანთა უმრავლესობა ამ მდგომარეობაში იმყოფება, რომ არაინტერესებს, ანუ რაღაცა ვერ შემოდის განცდაში ის, რომ ეს ღმერთი თუ არსებობს, რატო არ გვენახება. რაღაცა ისეთი კითხვები შემოდის, რომ თითქოს სწორი კითხვებია, თითქოს მართლები ვართ აი ამ კუთხით, რომ აბა ღმერთი თუ არსებობს, გასულა უყარ ვართ, რატომ არ გვენახება, გამოგვეცხადოს და ესეთი რაღაცა გულუბრყვილო კითხვები აწუხებს ადამიანს. თუმცა ამ დროს როცა გაიგებ, რომ არსობს ეს საღვთო წერილი, საიდანაც ყველაფერია, შეუძლებელია რომ ღმერთის გულწრფელი ძებნელი ამ წერილთან არ მივიდეს და არ ჩაეჭიდეს აი ამას. ესე იგი ამ სხვა ინფორმაციას, რომელიც არსებობს, ხო და დღეს ძალიან ადვილია ბიბლიის მოძიება ნებისმიერ წიგნის მაღაზიაში, ეს იქნება სხვადასხვა, ახლა აქაც არის წიგნის მაღაზიები, ერთ-ერთი წიგნის მაღაზია არის ბიბლუსი, სადაც იყიდება სხვადასხვა გამოცემები, ასევე ბიბლიოთეკებში შეიძლება ამის მოძიება, უფრო მეტია შესაძლებლობა. Ну სამწუხაროდ ადამიანები, ადამიანთა უმრავლესობა არ იყენებს ამ შესაძლებლობებს. და ასე რამინდოდა მეკვა ახლა თქვენთვის, რომ საინტერესო რაც არის თავად დანიელის წიგში ამაზე ვისაუბრე და კიდევ ერთი ძალიან აი რაღაც ისეთი ინფორმაცია წავიკითხე დანიელის წიგნიდან, რომელიც პირდაპირ შეესაბამება დღევანდელ ოპას და დანიელ წინასწარმეტყველი წერდა დღევანდელ მდგომარეობაზე, რომ ეს მრავალი თვალთმაგცობით ქრისტიანებს, ესე იგი მორწმუნეებს, ცოცხალი ღმერთის მორწმუნეებს მიეკვრებოდა მრავალი თვალთმაგცობი და იქ არის ქრონოლოგიურადაც ძალიან კარგად ჩდება, როდესაც ადარებ უკვე ახალი აღთქმის წერილებს, რომ ჯერ იქნებოდა დევნა ამ მორწმუნეების, შემდგომ ისინი ცირეოდენ შეეწევნას მიიღებდნენ და ამის შემდგომ მრავალი მიეწებებოდა მათ თვალთმაგცობით. პირდაპირ პარალელს რომ ავლებ, მოციქულთა მოღვაწეობის შემდგომ მრავალი ტანჯვა და ვაება გადაიარეს ქრისტიანებმა, სანამ რომის იმპერატორებმა ეს რაღაცა რთული შემწყნარებლობის აქტი არ გამოუშვეს კონსტანტინემ და იმის შემდგომ ქრისტიანთა დევნა შეწყდა და შვება მიიღეს ნამდვილმა ქრისტიანებმა. თუმცა ამავე დროს ძალიან ბევრი ანგარებით მიეწება მათ, იმდენი მიეწება, რომ ძალიან რთული გახდა, ვინ ლაპარაკობდა, ესე იგი ძალიან რთული გახდა გარჩევა იმისა, ვინ ლაპარაკობდა სწორეს, ვინ ლაპარაკობდა არასწორეს. და ამ დროს მრავალგან გვაქვს უკვე ამაზე ინფორმაცია, თავად იესო ქრისტე ამბობდა, რომ ფრთხილად იყავით, რომ მრავალნი მოვლენო ჩემი სახელითო. ასევე ამბობდა, რომ მრავალნი მოიმკვდებინო საპაულებს, კანდევნია ნეშმაგებსო და ჩემთან მრავალი მოვაო და მეკითხვის, რომ შენი სახელითო ეშმაგებს დევნიდითო, მას ვაკეთებდით, ამას ვაკეთებდითო, თუმცა მე ვეთქვი, რომ არ გიცხრე. ამაზე საუბრობდა თავად იუდა მოციქული მოწაფე თავის წერილში, ამაზე არის ინფორმაცია. ასევე პეტრეს მეორე წერილში ამაზე არის ინფორმაცია, რომ ესე იგი მრავალი განდგებოდა ცოცხალი გზიდან, ცოცხალი წმენისგან და მიუბრუნდებოდა ზღაპრებს. ასევე ამაზე არის ინფორმაცია ტიმოთეს მიმართ მეორე წერილში. ასევე თავად პავლე მოციქული ესაუბრება ეფესოელ ხუცესებს საქმეების წიგნის მეოცე თავში არის ეს კრება ერთგვარი მოცემული, აი ამ კრებაზე ინფორმაცია, როდესაც პავლე მოციქული ეუბნებოდა ეგლესიის ხუცესებს, რომ როდესაც მე გავალო შემოგესევიანო მძინვარები გლებიო, რომლებიც არ დაინდობენო სამწყსოსო და თვით თქვენგანაც აღდგებიან კაცნიო, რომლებიც უკმართად ილაპარაკებენ. და ეს შესრულდა კიდეც, ხო? დღეს აი ამ მოჯადოებულ წრეში ტრიალებს მართმადიდებელი მრევლი, ასევე კათოლიკე მრევლი, რომლებსაც სჯერათ იმ ადამიანთა გადმოცემების, აი ეს მამებს რომ წოდებენ, ესე იგი ესენი იყვნენ მოციქულთა მოწაფეები და მოწაფეთა მოწაფეები, ხო?
ისინი აპარაკობენ მოციქულებზე, იმ ამბავს ფიქრებიან, ამ ამბავს ეს მოვიდა ეგრესდებული წმინდა გარდამოცემის სახით და თითქოს ეს არის სწორი. და უკვე ხალხი თავად სული წმინდით დაწერილ წერილებთან კი არ მიდის, საღვთო წერილში არის შესული პავლე მოციქულის წერილთა სახით და პეტრეს და ასევე იოანეს და სხვა მოციქულთა წერილთა სახით. არამედ უკვე მაყოფილდება ამ გარდამოცემებით, აღარ მიდის იმ პირველ წყაროდან, საიდანაც ვიგებთ რა არის სწორი და რა არასწორი, რომ ჩვენ საღვთო წერილით გავარჩიოთ ის გარდამოცემები, რაც საღვთო წერილის დამოუკიდებლად დაიწერა და თუნდაც კი ბატონო დაიწეროთ მოციქულთა მოწაფეებს და კიდევ მოწაფეებს და ასე შემდეგ. ამ დროს დღევანდელი ხალხი ტყუდება იმით, რომ ამათო გონიათ, რომ რადგან ვთქვათ პავლე მოციქულს ყავდა კონკრეტული ვიღაც მოწაფე და იმას კიდევ მოწაფე, გონიათ, რომ მესამე თაობაშიც ამ შემთხვევაში შეარჩუნებული იყო ის სწორი რწმენა და ის სწორი ურთიერთობა ღმერთთან, რომელი სწორი ურთიერთობაც ჰქონდა პავლე მოციქულს. და ამ დროს ღმერთმა იცის პავლე მოციქულის მოწაფეს ჰქონდა თუ არა სწორი რწმენა. და ძალიან საჭირო და აუცილებელია, რომ ყველა ადამიანი მივიდეს საღვთო წერილთან და სწორედ ეს საღვთო წერილით გაარჩიოს ყველაფერი აბსოლუტურად, რაც ხდება თუნდაც აი ამ რელიგიურ ორგანიზაციათა სივრცეში, დღევანდელ სივრცეში, და გაარკვიოს რა არის სწორი, რა არასწორი. და მე პირადად აქეთ ვარ მომართული, რომ რა შეიძლება მეტი ვიმუშაო და უბრალოდ ეს ბოლო ხანია, რაც აი ფიქრობდი ფარგოს საკითხებზე, უფრო მეტად ჩავუღმავდი საღვთო წერილს, რომ უფრო მეტი მინდა ვიცოდე, ესე იგი იმაზე, რაზეც საუბრობ ან რაზეც წერ, და მრავალ მხრივ ვიცოდე, რომ აი ესე იგი ყველა სფერო რომ მოვიცვა და სრული ინფორმაცია მქონდეს არა მხოლოდ საღვთო წერილიდან მოწოდებულ რაიმე საკითხზე, ვთქვათ ზიარება რა არის რეალურად, როგორ უნდა ვეზიაროთ ჩვენ იესო ქრისტეს სისხლსა და ხორცს. კი ბატონო, ამაზე კარგია რომ მქონდეს ინფორმაცია საღვთო წერილიდან, მაგრამ ამავე დროს კარგი იქნება, რომ მე იმ რელიგიურ ორგანიზაციათა სწავლებები შევისწავლო ამ საკითხზე, რათა უფრო უკეთ გავარჩიო მართლმადიდებლური სწავლება საღვთო წერილით. და მე თვითონ მქონდეს ამაზე ცოდნა, ასე ვთქვათ, სრული ცოდნა, რას გვასწავლის საღვთო წერილი, ეს კი ბატონო ვიცი, მაგრამ ამავე დროს კარგად შევისწავლო რას მასწავლის, ვთქვათ, მართლმადიდებლური ორგანიზაცია, რომ აი სხვა ადამიანებს უფრო კარგად დავანახო, იმიტომ რომ რიგითმა მრევლმა უფრო მეტი იცის მართლმადიდებლურ ორგანიზაციაში რა ხდება, ვიდრე საღვთო წერილში რა არის ჩაწერილი. და ამ დროს მე როცა ველაპარაკები, ესე იგი მე ჯერ ვიცი რა არის ეს მართლმადიდებლური სწავლება და როცა აი ამ კუთხით შევდივარ, მისთვის ნაცნობია, უფრო ადვილად იგებს და მერე უკვე გადავდივარ საღვთო წერილზე და ვადარებ უკვე. ეხედე კი ბატონო, ესე იგი ეს ორგანიზაცია გასწავლისასე, მაგრამ საღვთო წერილში სულ სხვა რამ წერია ამ საკითხზე. აი ამ კუთხით უფრო დაინტერესდება და ეს ბოლო პერიოდი აი ამ საკითხებს უფრო მეტად ჩაუღმავდი, უფრო მეტად სწავლობდი, უფრო ფართოდ შემესწავლა, რომ თუნდაც რაღაცა საუბრის პროცესში იყო ხოლმე, რომ რამდენიმე ადამიანთან მომიწია საუბარი და აი რაღაცა კონკრეტული საკითხი ისე ვერ მივაწოდე, როგორც საჭირო იყო და თითქოს აი ერთგვარად ჩემი თავიც დავადანაშაულე, რომ აი ეს საკითხი მრავალი მხრივ არ მქონდა შესწავლილი. აი მე როცა ერთი მხრივ ვუდგები და ვეუბნები, რომ აი საღვთო წერილი ასე გვასწავლის, ის ოპონენტი ასე ვთქვათ ითხოვს იმასაც, რომ მართლმადიდებლურ ორგანიზაციაში რომ ასეა, რატოა ისე, და ამ დროს მე უნდა ვიცოდე კონკრეტულად რას ასწავლიან ეს ეგრეთ წოდებული მამები, უნდა მქონდეს წაკითხული ეს ლიტერატურა, ოქროპირის ლიტერატურა იქნება, ეს იქნება მაქსიმე აღსარებლის ცხოვრება, ეს ყველაფერი, ეს ლიტერატურა მე თუ არ მაქვს შესავლილი, აი ამ კუთხით ვერ მიუდგები. და ამ დროს მე თუ არ ვიცი მათი ნაშრომები, ამ ადამიანს შეიძლება ვერ გავაგებინო საღვთო წერილს, უნდა შეუდარო თქვათ იოანე ოქროპირის რაღაცა მოსაზრება, თქვათ მოხდლობაზე ან რაღაცა სხვა საკითხზე, და უნდა დავუმტკიცო, რომ
ივანე ოქროპირი წდებოდა ამ საკითხში და ჩვენ ივანე ოქროპირს კი არ უნდა გავყვეთ, არამედ უნდა გავყვეთ ღმერთს, რომელი ღმერთიც გვასწავლის საღვთო წერილიდან და აი ასე უფრო კარგია. და ეხლა მეორე საკითხი ისეთი საკითხია, რომ აი ზოგიერთი, რომელიც სწავლობს აი ამ მართლმადიდებლურ ლიტერატურას, უკვე თავიანთი თავები ისე ბრძენებად წარმოუდგენიათ, რომ მათთვის ძალიან დაბალი დონეა ისეთ ადამიანს ესაუბრონ, რომელმაც მხოლოდ საღვთო წერილი იცის და რაცა თავი ისე მოაქვთ, რომ აი არ გაუყადრებენ თავს ისეთ ადამიანს, რომელსაც არ აქვს შესწავლილი თუნდაც ივანე ოქროპირის ნაშრომები ან რომელიღაცა სხვა ადამიანის ნაშრომები. Ну, ამ შემთხვევაშიც გიწევს ადამიანს, რომ ისიც შეისწავლო, ესეც შეისწავლო, რომ კონკრეტული, თქვათ, ინტელექტუალური ადამიანი შემოვიდეს შენთან კონტაქტში და დაანახო, რომ კი ბატონო, შენ ეს შეისწავლე, კარგია, მაგრამ აი მეც შევისწავლე ეს. აი საღვთო წერილი სულ სხვა რამეს უგნება და ახლა უნდა ავირჩიოთ ივანე ოქროპირთან დავრჩეთ თუ ღმერთთან, რომელი ღმერთიც საღვთო წერილიდან გვასწავლეს. და აი ასე უფრო სწორია ალბათ მიდგომა, რომ ესე იგი მრავალმხრივად მუშაობის დროს ჩვენ გვიწევს ურთიერთობა როგორც ნაკლები ინფორმაციის მქონე ადამიანებთან, ასევე მეტი ინფორმაციის მქონე ადამიანებთან. და ამიტომაც უფრო აი ამ კუთხით დავიწყე მუშაობა, რომ საღვთო წერილის პარალელურად ეს ლიტერატურაც შემესწავლა, არა ჩემთვის, ერთად ჩემთვის ან მე რაღაც ყალყალებ რწმენაში და რაღაც, არა, არამედ სხვებისთვის, რომ რაღაცა კუთხით მიუდგე, იმ კუთხით მიუდგე, ამ კუთხით მიუდგე. და ეხლა ამ მხრივ თავად პავლე მოციქულის მოღვაწეობაც არის მისაბაძი, რომ ოდესაც იგი ათენში ცხოვრები ფილოსოფოსებს და იქ ხალხს მიმართოს სიტყვით და ერთ-ერთი პოეტის სიტყვებსაც გამოიყენებს, რომ ჩვენ ღმერთის მოდგმა ვართ და აგერ თქვენი ფილოსოფოსი იძახის, რომ ჩვენ ღმერთის მოდგმა ვართ და ამიტომ რადგან ღმერთის მოდგმა ვართ, არ უნდა ვიფიქროთ, რომ თითქოს ღმერთი რაღაცა ქვას გავს, ვერცხლს გავს, რაღაცა ოქროს გავს და ასე შემდეგ. და აი ამ კუთხით ისე ლამაზად, ისე სწორად მიუდგა, სწორ წერტილში დაარტყა, ესე იგი მათთვის ნაცნობ წერტილში დაარტყა პავლე მოციქულმა და აი აქედან გააშალა, ხო? მან ასევე გამოიყენა თავად წარმართულ გარემოში ერთ-ერთი სამსხვერპლო იყო აშენებული, რომელსაც ეწერა შეუცნობელ ღმერთს და ესეც ძალიან კარგად გამოიყენა იმ კუთხით, რომ მათი ეს ის არის მიემართა სწორი მიზნისკენ, ესე იგი ცოცხალი ღმერთისკენ და ეს გამოიყენა. და ამ შემთხვევაში ახლა ჩვენ თუ ვიფიქრებთ, რომ პავლე ჩავიდა ათენში პირდაპირი ხალხს ელაპარაკებოდა და მეტი არაფერი, ეს შეცდომა იქნება, იმიტომ რომ წერია, რომ პავლემ დაიარა იქაური ტაძრები, მოინახულა, შეისწავლა იქაური რელიგია, იქ რაღაცა ხელში ჩასაჭირდი. ნახა, თუნდაც ის სამსხვერპლო, ასევე მას ჰქონდა განათლება მიღებული და ის მათი მწერლების ნაშრომები ჰქონდა შესწავლილი და ეს ყველაფერი გამოიყენა ისევ იმ ხალხის საკეთილდღეოდ. და ამ კარგებით ახლა კარგია, როცა ბევრი იცი არაშენი თავისთვის, რომ რაღაცა უფრო მეტად, ну, ესეც არის, რომ შენი თავისთვისაც კარგია, რომ ადარებ და უფრო მეტად ერწმუნდები, რომ ეს საღვთო წერილი უფრო სწორია, უფრო სწორი კი არა, სწორია, ვიდრე რაიმე სხვა რელიგიური ლიტერატურა და აშკარად ეთყობა, რომ აი სხვა რელიგიური ლიტერატურა უფრო არის ადამიანური ნაზრევი, ვიდრე საღვთო წერილი. საკუთარი თავისთვისაც კარგია, თუმცა ამ დროს უფრო კარგის მომტანი შეიძლება იყოს იმ ადამიანისთვის, რომელიც ზიარებულია იმ არასწორ წმენას, იმ რაღაცა ცრუ კავშირს, ცრუ რელიგიას, რომელ კავშირსაც არ მიყავს ცოცხალ ღმერთთან. და რაღაცნაირად ხდება უცეთ აშენება, ხო, შემთხვევაში შენდები ადამიანი და ასევე ნებისმიერი რაღაცა მსოფლმხედველობის ადამიანთან შეგიძლია რაღაცა ხელ ჩასაჭირდი კონცეპტუალურად აი ამ კუთხით დაელაპარაკო. და მეორე საკითხი ახლა ის ადამიანი გაიგებს თუ არა მას, დაიჯერებს თუ არა, დაინტერესდება თუ არა, ნუ ეს უკვე სხვა საკითხია. ეს უფრო ღმერთს უნდა მიანდო, ვიდრე საკუთარ თავს. პირადად იმ ადამიანის ვალდებულება, ვინც სწორ გზაზე დგას და ცოცხალი
ღმერთის მოქმედება იგემა თავის თავზე. მისი მოვალეობა რომ სხვასაც გაუნაწილოს, რომ ეს რაღაცა ტალანტი, ეს ნიჭი არ დაიკარგოს და თავისთვის არ მიიკუნჯოს და არ თამარხოს როგორც რაღაცა განძი, რომელიც არ იქნება გამოყენებული. ვაი, ეს არის ხარ ის თქვაც მინდა ხა. ძალიან დიდი მადლობა გაზიარებისთვის. A farmer and a teacher, a hooker and a preacher, riding on a midnight bus bound for Mexico. One was headed for vacation, one for higher education, and two of them were searching for lost souls. That driver never ever saw the stop sign, and 18 wheelers can't stop on a dime. There are three wooden crosses on the right side of the highway. Why there's not four of them, heaven only knows. I guess it's not what you think when you leave this world behind you. It's what you leave behind you when you go. Well, that farmer left the harvest, a home and 80 acres, and faith and love for growing things in his young son's heart. And that teacher left her wisdom in the minds of lots of children, and did her best to give them all a better start. And that preacher whispered, can't you see the promised land, as he laid his bloodstained Bible in that hooker's hand. There are three wooden crosses on the right side of the highway. Why there's not four of them, heaven only knows. I guess it's not what you think when you leave this world behind you. It's what you leave behind you when you go. That's a story that our preacher told last Sunday, as he held that blood-stained Bible up for all of us to see. He said, bless the farmer and the teacher and the preacher who gave this Bible to my mama, who read it to me. There are three wooden crosses on the right side of the highway. Why there's not four of them, now I guess we know. It's not what you take when you leave this world behind you. It's what you leave behind you when you go. There are three wooden crosses on that side of the highway.